დიახ, იმისათვის რომ საგანი კარგად ვასწავლოთ, არა მხოლოდ უნდა ვიცოდეთ ეს საგანი, არამედ უნდა ვფლობდეთ ამ საგნის სწავლების მეთოდებსაც. ქართული ენის სწავლების მეთოდიკა ქართული ენის სწავლების თეორიას წარმოადგენსო. ასე განსაზღვრავენ ქართული ენის მეთოდიკის რაობას. ამ თეორიის ცოდნა კი აუცილებელი გახლავთ იმისათვის, რომ მასწავლებელმა რაციონალურად აგეგმოს და მიზანმიმართულად წარმართოს ქართული ენის სწავლების მთელი პროცესი. ამგვარად, ქართული ენის მეთოდიკა განეკუთვნება ისეთ მეცნიერულ დისციპლინათა რიცხვს, რომელიც პრაქტიკულთან ერთად წმინდა თეორიულ მიზნებსაც ისახავს. მისი საგანია ქართული ენის სწავლების არა მხოლოდ კონკრეტული ცალკეული პრაქტიკული საკითხების დამუშავება, არამედ ზოგად თეორიული და მეთოდიკური პრობლემების გადაჭრაც. იმ კანონზომიერების დადგენა, რომლებიც დაკავშირებულია არა მხოლოდ მასწავლებლის მიერ ენის სწავლების პროცესთან, არამედ მოსწავლეთა მიერ ამ საგნის მაღალხარისხოვნად ათვისების, საფუძვლიანად შესწავლისა და ღრმად დაუფლების მთელ პროცესთან. მოსწავლის გონებრივი და ასაკობრივი განვითარების თავისებურებებთან, თვით საგნის სპეციფიურ ხასიათთან. უფრო ვრცლად რომ განსაზღვროთ, ქართული ენის მეთოდიკა არის მეცნიერება ქართული ენის სწავლების, თეორიული და პრაქტიკული გზების, მისი შემეცნებით აღმზრდელობითი ფუნქციების, კანონზომიერების, პრინციპების, მეთოდებისა და ხერხების შესახებ. ახლა, რაც შეეხება თვითონ საგანს. საგანი შეიძლება ითქვას, რომ გარკვეული თვალსაზრისით გახლავთ ერთგვარი კომბინაცია სამი ისეთი სერიოზული დისციპლინისა, როგორიც გახლავთ თავად საგანი, რომელსაც ვასწავლით და პირველ რიგში როგორც მოგახსენეთ, ამ საგნის მაღალ დონეზეა, მაღალ დონეზე ცოდნა გახლავთ აუცილებელი, ჩვენ შემთხვევაში კი ეს გახლავთ ქართული ენა. ამავე დროს ეს საგანი გულისხმობს პედაგოგიკის, უпростоრად განათლების მეცნიერების საფუძვლიან ცოდნასაც, ზოგადად აღზრდის თეორიებისა და სწავლების თეორიების ზოგად ცოდნას, ზოგადი თეორიების ცოდნას და ამავე დროს აუცილებელია მოსწავლის ასაკობრივი თავისებურებების ცოდნა, რომლის შესახებაც კი წარმოდგენას გვაძლევს ფსიქოლოგია. ერთი სიტყვით, ეს საგანი გარკვეული თვალსაზრისით მულტიდისციპლინარულია, იმიტომ რომ თავის თავში ის აერთიანებს ამ სამი საგნის მონაცემებს. თუმცა თუ უფრო დავკონკრეტდებით, შეიძლება ისიც ვთქვათ, რომ აუცილებელი გახლავთ განსაკუთრებით ეს ითქმის სწავლების უფრო დაბალ საფეხურზე მოსწავლის ფიზიოლოგიური თავისებურებების ცოდნაც, მაგალითად როგორი შრიფტი უნდა შევარჩიოთ, როგორ უნდა იყოს გვერდის დიზაინი, როდესაც სახელმძღვანელოზე მუშაობთ იმისათვის, რომ მოსწავლის გონება არ გადაიტვირთოს, თვალი არ გადაეღალოს, დიახ, რანაირად უნდა განლაგდეს მასალა ამ გვერდზე, იმისათვის, რომ იგი უფრო საინტერესო იყოს, რა სახის თვალსაჩინებები უნდა გამოვიყენოთ მოსწავლისათვის უფრო საინტერესო და გასაგები რომ იყოს და ამავე დროს დაფუძნებული იყოს ამა თუ იმ ფიზიოლოგიურ თავისებურებაზე, რაც ამა თუ იმ მოსწავლეს გააჩნია. ერთი სიტყვით, ქართული ენის მეთოდიკა თავის თავში ამ ყველა სხვა დისციპლინის მონაცემს აერთიანებს. ეხლა, რაც შეეხება მშობლიური ენის რაობას, მე ამაზე მინდა დღეს აუცილებლად შევაჩერო თქვენი ყურადღება. ჩვენ ვთქვით, რომ ქართული ენის მეთოდიკა არის მეცნიერება ქართული ენის, ჩვენ შემთხვევაში როგორც დედა ენის სწავლების შესახებ. მაგრამ მანამდე მოდით განსაზღვროთ თვითონ დედა ენის ცნება. რას წარმოადგენს დედა ენა? ეხლა მე როდესაც დედა ენაზე ვსაუბრობ, დამიჯერეთ, რომ მხედველობაში მავხსნი ამჯერად არა სახელმძღვანელო დედა ენა, რომელიც ანბანის სახელმძღვანელოა უძველესი დროიდან დღემდე გოგებაშვილის მიერ შედგენილი და ის პრინციპები დღესაც გამოიყენება, არამედ მე მხედველობაში მაქვს დედა ენა როგორც მშობლიური ენა. მაგრამ მიაქციეთ ყურადღება, რომ ტერმინი დედა ენა ბევრ ენას არ გააჩნია. რუსულს მის გამოსახატავად აქვს ისეთი ცნებები, როგორიც არის родной язык,
სხვა ენებში შეგვხვდებათ ისეთი ტერმინები, როგორც არის basic language, ან კიდევ first language, უფრო ხშირად ეს პირველი ენის ცნება გამოიყენება ხოლმე, ან კიდევ native language. როგორც პროფესორი გურამ რამიშვილი აღნიშნავს, დედაენაო კულტურული ენებიდანო მხოლოდ ქართულსა და გერმანულ ენებს აქვთო. მე ამ დარგში კომპეტენტური არ გახლავარ ზოგად ენათმეცნიერებაში და გერმანისტიკაში მით უმეტეს, მაგრამ მე ყოველ შემთხვევაში ვეყრდნობი ისეთ ცნობილ ავტორიტეტს ამ დარგში, როგორიც პროფესორი გურამ რამიშვილი გახლავთ. თუმცა მე როგორც ვიცი, ინგლისურშიც არის არა ასეთი ტერმინი mother tongue, მაგრამ ალბათ პროფესორი რამიშვილი თვლის, რომ ეს ტერმინი გერმანულის გავლენით არის ინგლისურში შესული Mutterspraches ანალოგიით, ვერ გეტყვით ზუსტად. ერთი სიტყვით, დედაენა რითი განსხვავდება სხვა ენებისაგან? ენის სწავლების მეთოდოლოგია, ენის სწავლების სტრატეგიები, ხშირად საუბრობ ხოლმე ამაზე, მაგრამ არ ახდენენ იმის დიფერენცირებას, რომელი ენის სწავლებაზე გვაქვს საუბარი, მშობლიური ენის თუ არამშობლიური ენის. როდესაც ჩვენ ენის სწავლებაზე ვსაუბრობთ, მეგობრებო, არ შეიძლება ზოგადად ვისაუბროთ ენის სწავლების სტრატეგიებზე. იმიტომ რომ ყოველი ენის სწავლებას მხოლოდ მისთვის დამახასიათებელი სპეციფიური სტრატეგიების, ხერხების, მეთოდების ერთიანობა გააჩნია. რატომ? იმიტომ რომ სულ სხვადასხვა მიმართებაშია ადამიანის აზროვნებასთან, ცნობიერებასთან ერთი მხრივ მშობლიური ენა, მეორე მხრივ უცხო ენა ან მეორე ენა. ან კიდევ, როდესაც ენის სწავლების მეთოდიკაზე ვსაუბრობთ, აქ აუცილებლად მხედველობაში უნდა მივიღოთ ჩვენ თუ როგორ ენას ვასწავლით, რომელ ენას ვასწავლით. ქართული ენა გახლავთ იბერიულ-კავკასიური ენათა ოჯახის წარმომადგენელი, ყოველ შემთხვევაში დღესდღეობით ასია, ხო, მიჩნეული მეცნიერთა უმრავლესობის მიერ. ქართული ენა გახლავთ აგლუტინაციური ტიპის ენა, ანუ ის მდიდარი გახლავთ მიმოსახრელი აფიქსებით. და რაც მთავარია, ქართული ენის თავისებურებას წარმოადგენს ის, რომ ის არის ფონეტიკურ პრინციპზე დაფუძნებული. სიტყვა აქ ისე წარმოითქმის, როგორც იწერება. მე ახლა გავავლებდი პარალელს თქვენთვის კარგად ნაცნობ ინგლისურ ენასთან, კარგად ნაცნობს მეთქი ვამბობ, იმიტომ რომ ვიცი ყველა თქვენგანი მეტნაკლებად, ყველა თქვენგანს ამ ენასთან მეტნაკლებად ქონია და აქვს ახლაც შეხება. ინგლისურში როგორ არის წერის პრინციპი გავიხსენოთ, აბა იგანა ისე იწერება სიტყვა, როგორც წარმოითქმის, არა ჩემოკარგებო, სიტყვა იქ იწერება ისე, როგორც ამას ენის ისტორია კარნახობს, როგორც ის ტრადიციულად არის დამკვიდრებული ამ ენაში და როგორც ის იწერებოდა საუკუნეების წინ, მაშინ, როდესაც ინგლისურშია წარმოთქმა და მართლწარმოთქმა და მართლწერა ერთმანეთს ემთხვეოდა და ეს ჩემი აზრი არ არის, სხვათა შორის სპეციალისტების აზრი გახლავთ. მაგრამ დღესდღეობით ინგლისური და მართლწერა და მართლწარმოთქმა საოცრად გახლავთ ერთმანეთისაგან დაცილებული. ხომ ასეა? იმიტომ რომ ინგლისურში ვწერთ ტრადიციული ფორმით, მაგრამ გამოთქმა დღითი დღე სცილდება ამ დაწერილ ფორმას. ხშირ შემთხვევაში შეიძლება დაწერო 10, 12, 100 ნიშანი და წარმოთქვა 7-6 ბგერა. ან 3 100-ს კომბინაცია იქ ერთ ბგერას გვაძლევს. ზოგჯერ 100-ს წერთ და საერთოდ არ წარმოვთქვამთ მას. ან კიდევ ესა თუ ის 100 იკითხება სხვადასხვანაირად იმის მიხედვით, თუ რა კომბინაციაშია, უფრო სწორად რა პოზიცია უკავია მას სიტყვაში. სიტყვის თავშია, ბოლოშია თუ შუაშია. ან ხმოვნის წინ დგას ის თუ თანხმოვნის წინ. უბრალოდ გაგახსენებთ ინგლისური 100-ს როგორ გამოითქმის? გამოითქმის ხან როგორც ც, გამოითქმის ხან როგორც ქ, იმის მიხედვით, თუ რა კომბინაციაშია იგი რომელი ბგერის წინ დგას. ამაზე მე აღარ გავაგზელებ, უბრალოდ შეგახსენებთ, რომ წმინდა ლინგვისტური თვალსაზრისით ამ ორ ენას შორის დიდი სხვაობა გახლავთ. აქედან გამომდინარე, შეიძლება ერთი და იმავე მეთოდით ვასწავლოთ წერა-კითხვა ინგლისურ ენაზე და წერა-კითხვა ქართულ ენაზე, რა თქმა უნდა, არ შეიძლება. და არ შეიძლება არც მეთოდების უნიფიკაცია. კერძოდ, ერთი და იმავე მეთოდის გამოყენება მშობლიური ენის სწავლებისას და არამშობლიური